მაიორი შალვა ზაურის ძე დოლიძე, საბა დადვანი, ზურაბ გურგენაშვილი. გმირებად არ იბადებიან, გმირები ხდებიან. თანამედროვე გმირები ჩვენს გვერდით არიან, მაგრამ ხშირად ვაგვიანებთ მათ დაბაზებას, რადგან განსაკუთრებული სიბრმავე დაგვჩემდა ქართველებს. და ღმერთმა აცხონოს ჩვენი სამშობლოსათვის თავდადებული ვაჟკაცი ბიჭები. ღმერთი შეგეცვიოთ ყველას. ეს რამოდენიმე წელია ტრადიციად გვაქვს მებრძოლებო და ამ ბიჭების სოვნის საპატივცემულოდ მამაო ყოველთვის ატარებს პარაკლის და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დავესწროთ და მოვიგონიოთ ეს ბიჭები. ამას თუ ჩვენ არ გავაკეთებთ, ბიჭებო, ამას ჩვენს ნაცვლად სხვა არავინ არ გააკეთებს. თუ ჩვენ ჩვენი გმირები არ დავაფასებთ, ამას ჩვენს მაგივრად სხვა არავინ არ გააკეთებს. და ძალიან მარტივად მოხდება მათი სახელების და გვარების დავიწყება. და ზუსტად ჩვენ დღეს ვალდებულები ვართ, რომ ეს ტრადიცია შევინარჩუნოთ და ხვალთაზე გადავცეთ იმ ახალგაზრდა მებრძოლებს, ვინც მოვა ჩვენს მერე და აუცილებლად იმსახურებს ბრიგადაში და იმსახურებენ ღირსეულად და არ დაივიწყებენ ამ ჩვენ გმირებს. მადლობა კიდევ ერთხელ მათ თავიანთი გმირობისთვის, მათ ოჯახებს, ესეთი კარგი ვაჟკაცების აღზრდისთვის, გაზრდისთვის და ამ ხალხმა ყველაზე ძვირფასი დადო, ეს არის სიცოცხლე. სამშობლო მათი საფიცარი ხატია და სამწუხაროდ ის ხშირად მოითხოვს მსხვერპლს. ვინ მოსთვლის, რამდენმა მათგანმა შესწირა თავი სამშობლოს სიყვარულს. ეს იმედი სამშობლოს მთლიანობისა და გაერთიანებისა არ უნდა დავკარგოთ პირიქით მათი, ასე ვთქვათ, სახით, ისე როგორც ჩვენ დავდგებით ჯვართან და წარმოვიდგენთ ჯვარცმულ მაცხოვარს, ასევე ჩვენ როდესაც ვდგევართ ამ ბიჭების მემორიალთან, ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ მათი თავდადება თუ რა გააკეთეს მათმა ჩვენი სამშობლოსთვის.